სოფელ მახვილაურში მცხოვრებმა ნოდარ წულუკიძემ დღეს შეიტყო, რომ საკუთარი მანდარინის ბაღი არქეოლოგიური ექსპედიციისთვის გამორჩეული ძეგლია. არქეოლოგებმა იქ კოლხური ცულები, ქარქაშიანი რკინის სატევარი, გიშრისა და სარბიონის მძივები აღმოაჩინეს, რომლებსაც თურმე ძველი წელთაღრიცხვით მე-7-მერვე საუკუნის ადამიანები იყენებდნენ. მანდარინის ბაღში ნაპოვნმა ნივთებმა არქეოლოგები უნიკალურ აღმოჩენამდე მიიყვანა. ახალი ქვის და გვიანი ბრინჯაოს ხანის ძეგლებს ნოდარ წულუკიძემ საკუთარ ბაღში მუშაობის დროს მიაკვლია. გიშრისა და სარბიონის მძივები ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნეების დროინდელ სამარხში ინახებოდა. ამირანკახიძე ჩაუტანე ვაჩვენე და ამის შემდეგ დაიწყო გათხრები და როგორც თქვენ ხედავთ, ძალიან საინტერესო რაღაცები აღმოჩნდა 1800 წლის წინამდელი. მე მიყვარს ისტორია, წარსული, მით უმეტეს ჩვენი საქართველოს, ამისათვის არავითარი ჩემს მიერ შეფერხება არ იქნება. ცივილიზაციის ახალი ეტაპი, ასე აფასებს არქეოლოგი ამირანკახიძე, საკარმიდამო ნაკვეთში ნაპოვნ 7-ზე მეტ ნაშთს. აღმოჩენამ სპეციალისტები დაარწმუნა, რომ კოლხეთი განვითარების სხვა ეტაპზე გადავიდა. განსხვავებული დაკრძალვის წესებთან გვაქვს საქმე. უკვე ჩანს, რომ კოლხეთის საზოგადოება მომზადებული არის კლასობრივ საზოგადოებაზე გადასვლისათვის, სახელმწიფოს წარმოშობისათვის. სამწუხაროდ ყველა სამარხის კომპლექსის მიღება ბოლომდე არ შეიძლება, იმიტომ რომ გრუნტული წყლები გვიახლოვდება და აუცილებელი ჩანს ამ უნიკალური ძეგლის გათხრების გაგრძელება მომავალი წლისათვის. სოფელი მახვილაური ექსპედიციებისთვის საინტერესო ადგილად 60-იანი წლების შემდეგ იქცა. აქ არაერთი სამარხი, ქვის ხანისა და ნეოლითის პერიოდის ძეგლია აღმოჩენილი. სწორედ ამიტომ არქეოლოგები ამ ტერიტორიაზე მშენებლობის დაწყებამდე ნიადაგის სპეციალისტების მიერ შესწავლას ითხოვენ. ალბათ გავაგრძელებთ კიდევ ამ გათხრებს, მომავალ წელს უკვე ჩვენი დაფინანსება იქნება სააგენტოს. მახვილაურში უკვე ეს მეორე გათხრებია, რაც მე ვიცი, შარშან ჩატარდა უფრო ზევით, იქაც სამაროვნები იყო. ასე რომ უსურებთ, რომ წარმატებული იყოს გათხრები და დაფინანსება იქნება ალბათ. კოლხურ ცულებს, ქარქაშიან რკინის სატევარს, ძვირფას მძივებს და თიხის ჭურჭელს არქეოლოგიურ მუზეუმში გადაიტანენ. მოგვიანებით კი 1000 წლეულების წინანდელი ნივთების კონსერვაცია მოხდება.